ასაკობრივი ცენზი დეპუტატობისთვის უფრო ნაკლები წლოვანებაა საჭირო ვიდრე სამარშრუტო ტაქსის მძღოლობისთვის. მაშინ როდესაც პარლამენტის წევრობისთვის დადგენილი ასაკი 25-დან 21 წლამდე შემცირდა, საკანონმდებლო ორგანოში შევიდა ინიციატივა, რომლის მიხედვითაც სამარშრუტო ტაქსის ტარების უფლებისთვის ასაკი 21-დან 24 წლამდე იზრდება. მართველი პარტიის აზრით, საკანონმდებლო საქმიანობისთვის 21 წელი საკმარისია, ავტომანქანის უსაფრთხო ტარებისთვის კი არა. Утар Бешиташвили асормоцтамешвиде самаршруто таксе уже 15 წელია მუშაობს. Ფიქრობს, რომ ძღოლობა ძალიან საპასუხისმგებლო პროფესიაა და ასაკობრივი ზღვარი კიდევ უნდა გაიზარდოს. 21-ის გინდა 24 წლის ბავშვს, იგივე ბავშვია. Აი რა გამოცდილება აქვს იმას ძღოლობის? Არავითარი. Гарантиребули იქნებიან თუ არა საქართველოს მოქალაქეები 21 წლის პარლამენტარების მიერ სამართლიანი კანონებით ამ კითხვით საპარლამენტო უმრავლესობას მიმართეთ. Არ ამგონია რომ ნაადრევი იყოს, იმიტომ რომ ევროპის ქვეყნების აბსოლუტურ უმეტესობაში ეს არის ან 21 წლიანი ბარიერი, ან კიდევ უფრო დაბლა 18 წლიანი, როგორც მაგალითად გერმანიაში. Габашвилис азерс изиарებს იურდიული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეს, თუმცა კითხვაზე ვის ეკუთვნის სამარშრუტო ტაქსის მძღოლის ასაკის განსაზღვრული კანონ პროექტი პასუხი არ აქვს. Მე კონკრეტულად არ მიმუშავია ამ კონკრეტულ კანონ პროექტზე და მოგიწოდებთ, კარგი იქნება თუ კი იმ ვებგვერდის მეშვეობით, რომელიც თქვენთვის არის ხელმისაწვდომი, სანამ კითხვას დამისმავთ, მანამდე გაარკვიოთ ეს ინფორმაცია. Ქართველი კანონმდებლების გადაწყვეტილებას გაუგებარს უწოდებენ ქართულ ოცნებაში. Ჩვენ ვანდობთ ქვეყანაში კანონების მიღებას, ქვეყნის სახელმწიფოებრივი პოლიტიკის გატარებას 21 წლის ადამიანებს და არ ვანდობთ ამ შემთხვევაში 21 წლის ადამიანებმა მართოს სამარშრუტო ტაქსი. Გამოკითხულთა უმრავლესობას 21 წელი დეპუტატობისთვისაც და სამარშრუტო ტაქსის მძღოლობისთვისაც ადრეულ ასაკად მიაჩნია. Არ შეიძლება, როგორ შეიძლება 21 წლის ახალგაზრდამ გადაწყვიტოს პარლამენტის ბედი და სახელმწიფოს ბედი რა. Რა ვიცი, იდეაში დადებითი მაინდამაინც არ უნდა იყოს გამოცდილება მაინც საჭიროა ქვეყნის მართვისთვის. 21 წლის მაინც ჩემ მეფლი რო ჯერ ბავშვია და მაინც ხალხის გადაყვანასთან რაც არ დაკავშირებული, მე მგონი გამართლებული არ აუწევია. Парламентის მიერ აღნიშნული კანონპროექტის მიღების შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს შეეძლებათ სამარშრუტო ტაქსის მძღოლობის ასაკამდე პარლამენტარობაზე იფიქრონ.